გამარჯობათ მეგობრებო. ისა დღეს გოჭიპებაზე საიდუმლო რაღაცა უნდა მოგიყვეთ. აი აქ მოიცადე ერთი. აი აქ იყო ერთი რაღაცა. გოგო, ესა გოგო იყო და პეპა გოჭი იყო გარეთ აი ესენი და ეხლა განახებთ რაღაცას. აქ არა. მოიცადე. უსმინეთ. გამარჯობათ მეგობრებო. ყველამ იცით მე მგონი პეპა გოჭი. და საშინელი საიდუმლო უნდა გითხრათ მათზე. თუ კი ჩავწერთ ჩვენ Google-ში პეპა ფიგ ჰაუს ჰომე მაშინ აი ამას სურათებში შევიდეთ. რამე ოთრაურს ხედავთ აქ? არა, აბა რა არის ეს? ჩვენ ვხედავთ ყველა გოჭის ოჯახს აქ. ვინ არის აქ? მე მოგიყვებით. ოღონდ პირველად დააჭირეთ ლაიქს და გამოწერას. მამა ერთხელ დაიბადა მამა ღრუტს დედა ღრუტს დაიბადა შვილი. კაი მეგობრებო, ეხლა მომისმინეთ. მე ქართულად დავწერე გოგი ისა გოჭი პეპა და რა უნდა დავწერო ინგლისურად? აზე არ ვარ ა? რა არის ერთი? გამარჯობათ მეგობრებო. ყველამ იცით მე აი ამას სურათებში. ους ხ ო მ მაშინ აი ამას ო მ მაშინ აი ამას სურათებში შევიდეთ. ერთ წამს. სურათებში შევიდეთ. ო მ კაი, ჩავწერო, არა, ისე არა. კაი, იყოს, მაგრამ ჰაუს ქუქი ერთ წამს. არა, არა, არ გამოდის რა. კაი, ნახვამდით.